საღამოშვიდობისა ეს გადაცემა სათქმელია დღეს მისი წამყვანი მეელაშა ზარგინავა ვიქნები ვსაუბრობთ სოციალურ პოლიტიკაზე და ქვეყანაში არსებულ სოციალურ მდგომარეობაზე. ბოლო დღეების განმავლობაში ეს თემა ძალიან დიდი განსჯის საგანია, იქცა პოლიტიკური დაპირისპირების საგნადაც, მას შემდეგ რაც ჯანდაცვის მინისტრი გუშინ პარლამენტში მივიდა, თემას უფრო მეტი სიმწვავე შეემატა, გამომდინარე აქედან თითქმის ყველა ეთერებში, რომელიც ამ დღეების განმავლობაში ვნახეთ, საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში არა მარტო უფროსი ასაკის ადამიანები, არამედ ბავშვებიც იმშილობენ, მრავალათასიან ციფრებზე ამ შემთხვევაში საუბარი. თუმცა ამ ინფორმაციას გუშინ ჯანდაცვის მინისტრი, რომელსაც ამ თემასთან დაკავშირებით დაუსვეს დეპუტატებმა შეკითხვები, ეკატერინე ხვედელიძემ პირდაპირ პასუხი არ გასცა. ამის მიუხედავად ჩვენ მოვისმინეთ მათ შორის მმართველი გუნდის მხრიდან შეფასებები იმასთან დაკავშირებით, რომ სოციალური პოლიტიკა, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს, აუცილებლად უნდა გადაიხედოს. უნდა გადაიხედოს მათ შორის ის პოლიტიკა, რომელიც დაფინანსებასთან დაკავშირებით, კრიტერიუმების განსაზღვრასთან დაკავშირებით არსებობს ქვეყანაში. როგორც უკვე გითხარით, ამ თემასთან დაკავშირებით გვექნება დღეს დისკუსია და დიალოგი ამ სტუდიაში. ჩვენი სტუმრები არიან როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ისე ის ადამიანები, რომლებსაც უშუალოდ უწევთ ამ თემასთან შემხებლობა ამ სფეროში. მუშაობენ, აქვს შეხება ამ ჯგუფებთან, აქ არიან პოლიტიკოსები, ჯანდაცვის სამინისტროს, აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, არის ასევე ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ცოტა მოგვიანებით ჩამოგვიერთდება ბატონი თემურ ქარცივაძე, აჭარის სოციალური სააგენტოს ხელმძღვანელი, ასე რომ დისკუსია გახსნილია ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას იმისათვის, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მიუხედავად ჩვენი არაერთი მცდელობისა და დაპირებისა, რომ აქ დღეს წარმოდგენილი იქნებოდა უმრავლესობის წევრი უმაღლეს საბჭოდან, ბატონი გია რომანაძე, ის გადაცემაში რამდენიმე საათით ადრე დაგვიკავშირდა და განაცხადა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა, რომ ბატონი გია ვერ ახერხებს მოსვლას გადაცემაში, რაც სამწუხაროა. აუცილებლად გადმოვალთ თქვენთან შეკითხვებით, თუმცა მანამდე თბილისიდან უნდა ჩავთოთ სტუმარი ბატონი კოტე ერისთავი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორი. ბატონ კოტე, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თემა არის ძალიან მწვავე, პრობლემა არის ძალიან მწვავე და ამ პრობლემაზე თქვენ და თქვენი ორგანიზაცია წლების განმავლობაში საუბრობთ. თუმცა რა შეიცვალა ამ საუბრებისა და რეკომენდაციების შემდეგ, ეს არის ძალიან საინტერესო. ჩემი შეკითხვა იქნება უფრო კონკრეტული ამ შემთხვევაში, როგორია დღევანდელი სოციალური პოლიტიკა ქვეყანაში? რა ნაკლოვანებები არსებობს ამ მიმართულებით? მოგესალმებით, პირველ რიგში მიუსამძიმრებ გარდაცვლილი ოჯახის ახლობლებს და ნათესავებს. სანამ სოციალურ პოლიტიკაზე გეტყვით, ნამდვილად უნდა ვთქვათ ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ამ ქვეყანაში წლების განმავლობაში გვაქვს და რომელიც აწარმოებს სიღარიბეს და უთანასწორობას. ბათუმი არის არაჩვეულებრივი მაგალითი ამ უთანასწორობის. ერთის მხრივ სათამბჯენები და დაგეგმილი სათამბჯენები რივიერაზე და მეორეს მხრივ ოცნების ქალაქი ეგრეთ წოდებული. ეს არის ეკონომიკური სისტემა, რომელიც მორგებულია მდიდრებზე, რომელიც უკონტროლოდ ამყოფებს მევახშებად გადაქცეულ ბანკებს, ფარმაცევტულ კომპანიებს, აზარტულ თამაშებს, ხო, ეს არის რაცა ძალიან ბევრი მიმართულებით ხარვეზიანი ეკონომიკური სისტემა, რომელიც ქმნის სიღარიბის მდგომარეობას და უთანასწორობას და მეორეს მხრივ აბსოლუტურად ნაკლოვანი და არარსებული რეალურად სოციალური დაცვის სისტემა, რომელიც რაღაცნაირად უნდა ეხიდებოდეს ამ ეკონომიკური სისტემით დაჩაგრულ ადამიანებს. ხო, რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოციალური დაცვის სისტემა ამ ქვეყანაში არ არსებობს. სოციალური დაცვის სისტემა, რომელიც კომპლექსურობაში დაინახავდა ადამიანის საჭიროებებს, განათლების, ჯანდაცვის, ანუ რა გამოდის ბატონო კოტე პროგრამების ერთობლიობაში, რეალურად გვაქვს ერთჯერადი დახმარების სისტემა, რაღაც ტიპის ქველმოქმედების სისტემა, რომელიც ტოვებს ადამიანს სიღარიბეში, რომელიც კვლავ აწარმოებს სიღარიბეს წლიდან წლამდე. ვხედავთ, რომ ერთის მხრივ იზრდება სოციალური ხარჯი სახელმწიფოსი, მაგრამ უმუშევრობის
მაჩვენებელი არ მცირდება, სწორედ იმაზე მიანიშნებს, რომ რაღაც არასწორი არის სოციალურ პოლიტიკაში და არასწორი არის ის, რომ ეს არის მოკლევადიანი პრობლემების გადაჭრაზე ორიენტირებული პოლიტიკა, ეს არ უყურებს გრძელვადიანში სიღარიბის დაძლევის და დაძლევაზე არ არის ორიენტირებული, არ არის ადამიანის გაძლიერებაზე ორიენტირებული, მის სრულყოფილ მოქალაქედ სოციალურ ცხოვრებაში ჩართვაზე ორიენტირებული, ეს არის რაღაცა მოკლევადიანი გადადება პრობლემის რაღაცა არ მცირდება ამასთან ერთად, ხომ? სოციალურად დაუცველთა რაოდენობა ქვეყანაში არ მცირდება, მიუხედავად იმისა, რომ ამ პროგრამების დაფინანსება წლიდან წლამდე თუ სტატისტიკას გადავხედავთ იზრდება, თუმცა ამ ადამიანების რაოდენობა არ მცირდება. რა უნდა გააკეთოს, რა იქნებოდა ეფექტიანი ამ სოციალური დაცვის სისტემა? დიახ. იმიტომ სოციალური დაცვის სისტემა ეს არ არის ფულის მიცემა ღარიბებისთვის, ეს არ იძლევა სიღარიბე, ეს არ არის სიღარიბესთან ბრძოლა, ეს არის როგორც გითხარით, მოკლევადიანი გადაჭრა რაღაცა მიზნობრივი ჯგუფისთვის რაღაცა პრობლემის, ხო? ანუ მთლიანობაში თუ არ დაინახა სხვადასხვა ასპექტი საჭიროების, განათლება იქნება, დასაქმება იქნება, გადამზადება იქნება, ეს ჯანდაცვა იქნება თუ სხვა მიმართულებები, ეს კომპლექსურად თუ არ დაინახა, თუ იქ სოციალური მუშაკი არ არის ეს გოლი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს პროგრამების მიტანა ყველაზე მოწყვლად ჯგუფებამდე, რომელიც გათვალისწინებულია მათთვის, ეს მთელი სისტემა თუ არ აიგო, ეს პრობლემა არ გადაიჭრება, ანუ ერთის მხრივ პრობლემა არის სისტემური, სოციალური პოლიტიკის და ეკონომიკის პოლიტიკის, რომელიც როგორც გითხარით, ამ სიღარიბეს აწარმოებს, უნდა გადაიხედოს და ჩვენ ამაზე უნდა ვლაპარაკობდეთ ყოველდღიურად და სამწუხაროდ თქვენი ტელევიზია კი არის გამონაკლისი, მაგრამ ზოგადად მედია და სამოქალაქო საზოგადოება სამწუხაროდ იმას, რაც კვლევების მიხედვით პირველხარისხოვანი პრობლემა არის ამ მოსახლეობის რეალურად დროს არ უთმობს საერთოდ და ისე ჩაივლის ეს დღეები რომ არავის აღარ გაახსენდება ეს საცუდავი ოჯახი ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და ეს არის ანუ სისტემური პრობლემა რომ გადაიხედოს სოციალური პოლიტიკა და ეკონომიკური პოლიტიკა უსახკაროების პრობლემაც არსებული მიკროდონეზე არსებული პრობლემები როგორ ანაწილებს მუნიციპალიტეტი მაგალითად ბოდიში დავამთავრებთ ახლა ანუ მუნიციპალიტეტები როგორ ანაწილებენ იგივე მათ ხელს არსებულ რესურსებს ანუ ამ მიკროდონეზეც ან მუნიციპალიტეტების დონეზეც პრობლემებია ხედავთ რომ იგივე ბაღდადში რაღაც მესამედი სამჯერ მეტი იხარჯებოდა რაღაცა რელიგიაზე და რაღაცა გართობაზე და ასე შემდეგ, მაშინ როდესაც ამდენი სოციალურად დაუცველი ყავს. ბაღდადს, ანუ პრობლემა არის როგორც ეროვნულ დონეზე პოლიტიკის სისტემური პრობლემა, ასევე მუნიციპალიტეტების დონეზეც ეს რაღაცა არასწორი არამიზნობრივი ხარჯვა სახსრების. რაც შეეხება უსახკარობას, ხო, უსახკარობა აქ გამოჩნდა ერთ-ერთი რაც აი ამ ტრაგედია მაჩვენა ეს იყო უსახკარობის მიმართ სახელმწიფოს აბსოლუტური უსუსურობა უსახკარობასთან ბრძოლაში და ეს პრობლემა უკვე დიდი ხანია რაც ჩვენი მუშაობის ნაწილია დიდი ხანია ვიბრძვით იმისთვის რომ ელემენტარულად სახელმწიფომ შეიმუშაოს შესაბამის პოლიტიკა და ელემენტარულად დათვალოს რამდენი უსახკარო ყავს არ აწარმოებს ერთიან სტატისტიკას სახელმწიფო სამწუხაროდ 64 მუნიციპალიტეტი მხოლოდ 12 მუნიციპალიტეტს აქვს მეთოდოლოგია უსახკარობის რეგისტრაციის და მხოლოდ 3 მუნიციპალიტეტი მიაწოდებს მათ შორის სამწუხაროდ ბათუმი არ არის მიაწოდებს ცენტრალურ ხელისუფლებას უსახკარობის შესახებ სტატისტიკას ანუ რეალურად სახელმწიფო არ იცის რამდენი უსახკარო ყავს ვერ იკვლევს შესაბამისად საჭიროებებს უსახკაროების ვერ იკვლევს გამომწვევ მიზეზებს ვერ ებრძვის გამომწვევ მიზეზებს პრევენციული ღონისძიებებით ხო მართალია იგივე ბათუმში რაღაცა პოზიტიური ნაბიჯები ამ ხრივ არის და უნდა აღინიშნოს ეს იაფი სახლის სერვისი რომელიც არ არის საკმარისი მართალია მაგრამ რაღაცა კარგი მაგალითია იმისა როგორ უნდა იზრუნოს მუნიციპალიტეტმა უსახკაროებზე თუმცა ბევრად მეტია გასაკეთებელი ეროვნულ დონეზეც და მუნიციპალიტეტების უსახკარობა ხო არ არის მარტო კონკრეტული ოჯახების პრობლემა ბატონო კოტე იმიტომ რომ ადამიანები რომლებსაც თავიანთი საცხოვრისი არ გააჩნიათ შესაბამისად ისინი ქვეყნის დოვლადსაც ვერ ქმნიან ხომ იბრძვიან იმისათვის რომ გარკვეულ თანხას რაღაც თვიდან თვემდე თავი მოუყარონ ან ქირა გადაიხადონ ან არ ვიცი სხვა რაღაცეებში დახარჯონ ეს თანხა რაც საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე აისახება ხომ მათ შორის იმაზე რომ ეს ადამიანები მუდმივად იყვნენ სახელმწიფოსგან შემწეობის მომლოდინეები. რა იქნებოდა უფრო ეფექტური ამ შემთხვევაში? თქვენი აფის ახლის პროგრამა ახსენეთ.
შეიძლება ეს მაგალითი იყოს დაუშვათ სხვა მუნიციპალიტეტებისთვის იმისათვის რომ მსგავსი აი მინიმალურად მაინც მოგვარდეს ეს პრობლემა არ დგას მარტო ბაღდადში, არ დგას დაუშვათ ბათუმში და რომელიმე კონკრეტულ მუნიციპალიტეტში უკაცრავად მთლიანად ქვეყანაში დგას ხომ ეს პრობლემა. აი რა იქნებოდა საუკეთესო გამოსავალი ამ შემთხვევაში და აქვე კითხავთ რეკომენდაციები, რომელსაც თქვენი ორგანიზაცია სახელმწიფო უწყებებს აძლევს კვლევებთან ერთად, რამდენად სრულდება აი თუ არსებობს რაიმე ტენდენცია დაუშვათ დადებითი იმისაკენ რომ გაითვალისწინონ ის რეკომენდაციები, რომელთაც თქვენ მათ აძლევთ. ნუ სიუსაკარობასთან დაკავშირებით ჩვენი თავარი რეკომენდაცია, ჩვენი თავარი მოთხოვნა ეს არის როგორც თქვი ეს საერთო სტატისტიკის წარმოება და პოლიტიკის დოკუმენტის შექმნა ცენტრალურ დონეზე რომ და იმის დასახვათ როგორ უნდა განახორციელონ მუნიციპალიტეტებმა უსაკარობასთან ბრძოლის მიმართულება მართალია იაფის სახლის სერვისი მნიშვნელოვანი სერვისია მაგრამ არსებობს სხვა ტიპის სერვისები და პირველ რიგში უნდა ჩატარდეს შესაბამისი კვლევები საჭიროებების უსაკაროების ცნება უნდა განისაზღვროს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ჭერის არ მქონე ადამიანები და ის ოჯახი ბაღდადის ოჯახი ბაღდადელი ოჯახი საშინელი ტრაგედიის მსხვერპლი ოჯახი რეალურად ჩვენი კანონმდებლობით ითვლებოდა დაბინავებულად მაშინ როდესაც კარგად ნახეთ კადრებში ხო რა პირობებში უწევდათ მუშაობა ანუ ცხოვრება ხო უსაკარობა არ არის მხოლოდ ჭერის არ ქონა უსაკარობა არის არასათანადო საცხოვრებელი და ეს უნდა იყოს კარგად განსაზღვრული კანონმდებლობის დონეზე ამის მიხედვით შემდეგ უნდა იწარმოებოდეს შესაბამისი სტატისტიკა აღრიცხვა ხდებოდეს ამდენი უსაკაროა გამოიკვლიოს სახელმწიფომ რა საჭიროებები აქვს და რა მიზეზები არის ხო უსაკარობის წარმოების როგორც ვიცით ჯანდაცვის ხარჯები არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი ოპერაციის იქნება ეს წამლების ხარჯები რომელიც თავს დაატყდება ხოლმე ადამიანს ეს არის ხშირად უსაკარობის გამოწვევი მიზეზი აზარტული თამაშები და ეს რაღაც უკონტროლობა ამ მიმართულებით და ბათუმი ამის კარგი მაგალითია ხო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი მევახშეობა კერძო მევახშეობა და ფაქტორიულად უკონტროლო სქემები მევახშეობის რომელიც ბუმი არის დღეს და რომელიც აწარმოებს უსაკარობას და ზოგადად როგორც თქვით ეს ეკონომიკური პოლიტიკა და სოციალური პოლიტიკის არარსებობა რომელიც წლიდან წლამდე სიღარიბეს კვლავ აწარმოებს ხო ანუ ამ ხრივ სტრუქტურული და მათი ფუნდამენტური ცვლილებები არის საჭირო ამის ხად რო არ აგვაქვს ეს ყველა ეს საკითხები გავშალოთ მაგრამ ჩვენი რეკომენდაციები ამ ეტაპზე არის უსაკარობასთან მიმართებით სწორედ ეს რაღაცა პირველი ნაბიჯების გადადგმა იმისთვის რომ ზოგადი სურათი დავინახოთ და სტრატეგია დავსახოთ როგორ ვებრძოლოთ უსაკარობას იმიტომ რომ დღეს რეალურად სახელმწიფო ამ უსაკარობის საკითხს ვერ ხედავს რაც შეეხება სოციალურ დაცვის პოლიტიკას ჩვენ უნდა ეს ამ თემის დაძვრა და პოზიტიური ნაბიჯების გადადგმა ვერ მოხდება სანამ ეს თემა სოციალური პოლიტიკა არ გახდება მთავარი საკვანძო საკითხი პოლიტიკის და პოლიტიკური პარტიების შეფასების კრიტერიუმი არ გახდება ის თუ როგორ აპირებენ სოციალური პოლიტიკის მოწყობას და სოციალური დასაშვების თუმცა ეს მხოლოდ არის მეასეხარისხოვანი თემა დღეს პოლიტიკურ მსჯელობებში, პოლიტიკურ დებატებში და მედიის თავარი ფუნქცია უნდა იყოს განსაკუთრებით ამ წინასაარჩევნო პერიოდში, რომ სოციალური საკითხები, ის რაც რეალურად კვლევების მიხედვით მართლა პირველხარისხოვანია და ყველაზე ძალიან ანაღლებს და აღელვებს დღეს ჩვენ საზოგადოებას, გახდეს თავარი მსჯელობის საკითხი, რომელი პოლიტიკური პარტია რას ფიქრობს სოციალურ პოლიტიკაზე. ეს ამაზე უნდა გაგვცენ პასუხი და ამის მიხედვით უნდა გმიცეთ მათ. სამწუხაროდ წინასაარჩევნო პერიოდში დაპირებების დონეზე რჩება ყოველთვის როგორც პრაქტიკა გვაჩვენებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისათვის რომ გვერთვებოდით პირდაპირ. მაგრამ ანუ სათქმელი-სოციალურის დონეზეც რჩება და ამიტომ ცოტა უფრო კონკრეტულად უნდა ვალაპარაკოთ მათ სოციალურ პოლიტიკაზე. ამას შევეცდები ახლავე სტუდიაში, როდესაც პოლიტიკოსებთან გადავალ შეკითხვებით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ იმისათვის რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას კოტეერის თავი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური პროგრამების დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი თბილისიდან. და სტუდიის სტუმრებთან გადავალ ახლა შეკითხვებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონებო, ქალბატონებო თქვენ იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თემა არის ძალიან აქტუალური და ამავე დროს ტრაგიკული იმ შემთხვევიდან, იმ ფაქტიდან გამომდინარე, რომელიც ბაღდადში მოხდა. ამ ტრაგედიამ კიდევ ერთხელ გამოკვეთა ის პრობლემები, რომელიც ამ მიმართულებით ქვეყანაში არსებობს და ეს პრობლემები არ არის ახალი, ყველამ კარგად ვიცით.
გვაქვს დიდი ხანია ეს პრობლემა, თუმცა მოგვარების არანაირი კონკრეტული გზა ამ შემთხვევაშიც არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში მე ვერ მოვისმინე გუშინ ministrისგან ასეთი კონკრეტული გეგმა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება მსგავსი პრობლემები დაიძლიოს ქვეყანაში. თქვენთან მინდა შეკითხვით პოლიტიკოსებთან გადავიდე ამ შემთხვევაში, ბატონმა კოტემ ახსენა რომ უფრო მეტი კონკრეტიკა უნდა მოვთხოვოთო პოლიტიკოსებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აპირებენო ისინი ამ პრობლემების მოგვარებას, კონკრეტული თემების მოგვარებას, რომელიც მართლაც ნომერ პირველი პრობლემაა ყველა გამოკითხვაში, ყველა კვლევაში და ეს წლიდან წლამდე მეორდება. ბატონ გია მასალკინთან მინდა პირველი შეკითხვით გადავიდე, გთხოვთ გადააწოდოთ მიკროფონი. ბატონ გია, დიდი ხანია თქვენ პოლიტიკაში ხართ. ძალიან დიდი ხანია ხედავთ იმ რეალობას ძალიან ახლო ხედით, რომელიც ქვეყანაში არსებობს. სოციალური მდგომარეობა იცვლება ხელისუფლებები, თუმცა ქვეყანაში სოციალური მდგომარეობა მოსახლეობის ისევ არის მძიმე. შეიძლება ითქვას კრიტიკული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოჯახი, მე სპეციალურად სტატისტიკური მონაცემები წამოვიღე დღევანდელი გადაცემისთვის, სადაც საუბარია იმაზე, რომ ქალაქში დაუშვათ 18% 2018 წლის მონაცემებით არის სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს ქვევით მყოფი მოსახლეობის წილი. ეს წილი უფრო მეტია სოფლად მცხოვრებ მოსახლეობაში 23.1%-ია. რა კონკრეტულ ნაბიჯებს ხედავთ იმისათვის, რომ ამ ციფრებით არ ვსაუბრობდეთ მსგავსი ფორმატის გადაცემებში და არა მარტო ამ ფორმატში, ზოგადად არ ხედავდეთ ჩვენს ირგვლივ ადამიანებს, რომლებიც შიმშილობის ზღვარზე არიან, შიმშილობენ კიდევაც როგორც 2017 წლის გაეროს ბავშვთა ფონდის ბავშვთა დაცვის ფონდის მონაცემები გვეუბნება 77,000 ბავშვი საქართველოში შიმშილობდა. იმ დროის მონაცემებით შემდეგ ახალი მონაცემები ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. აი რა კონკრეტულ ნაბიჯებს ხედავთ ამ სოციალური პოლიტიკის შესაცვლელად? დავიწყოთ იმით, რომ ყველა პრობლემას აქვს როგორც თავისი ობიექტური, ასევე სუბიექტური მიზეზები. და ობიექტურ მიზეზებზე თქვენც ახსენეთ, პატუცემულმა ექსპერტმაც, ეს პრობლემა არ არის ახალი, უნდა შევთავაზოთ იმაზე, რომ ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა. უпростоრად ჩვენი ქვეყანა არ არის კარგ ეკონომიკურ მდგომარეობაში. ოფიციალური მონაცემებით, ბატონ ლაშა, ჩვენზე ცუდად ეკონომიკური კეთილდღეობის თვალსაზრისით ცხოვრობს მხოლოდ 4 ქვეყანა ევროპაში და პოსტსაბჭოთა სივრცეზე. ეს არის ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, უზბეკეთი და მოლდოვა. ყველა სხვა ქვეყანა, მათ შორის ჩვენი უახლოესი მეზობლები, ეკონომიკური მაჩვენებლებით ჩვენზე წინ არიან. 90 წლებში ჩვენ მქონდა არა მარტო ეკონომიკური კრიზისი, ჩვენ მქონდა ეკონომიკური კოლაფსი. 2003 წლიდან დაიწყო გამოსვლა ქვეყნის ამ კრიზისიდან, მაგრამ ბუნებრივია ჩვენ დღესაც ძალიან ძიმე პრობლემის წინაშე ვდგევართ და აი ახლა მინდა გადავიდე იმ სუბიექტურ პრობლემებზე, მიზეზებზე, როგორია დღეს სოციალური პოლიტიკა ქვეყანაში, ისეთივე როგორიც არის ეკონომიკური პოლიტიკა და ისეთივე როგორიც არის უშუალოდ პოლიტიკა. ანუ არა სტაბილური, არა პროგნოზირებადი, სტრატეგიული ხედვების გარეშე სიტუაციურ ხასიათს ატარებს ჩვენი სოციალური პოლიტიკა და სანამ ჩვენ ვერ მიხვდებით, რომ მართლა ამაზე უფრო მთავარი პრობლემა ქვეყანაში არ არსებობს და სანამ ეს არ აისახება, აქ სწორად აღნიშნეს, რომ პოლიტიკური პარტიებიც ხშირად პირველ პლანზე წამოწევენ საგარეო პრობლემებს, თქვათ, ეკონომიკურ უშუალო პრობლემებს, მაგრამ მე მოვაგვარებ ამ პრობლემას, მაგრამ როგორ მოაგვარებს ამ პრობლემას ამის კონკრეტული გეგმა, პროგრამა წინასაარჩევნო თუნდაც რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის სუბიექტის არ არსებობს. დღემდე წყობრი გეგმა თუ როგორ უნდა გამოვიდეთ ამ სიღარიბიდან, მე არ წამიკითხავს. იმედია, რომ 2020 წლის არჩევნებისთვის ასეთი პროგრამები დაიდება ცალკეული პარტიების მიერ, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, ეს პრობლემა არ არის ახალი არც სოფლიოსთვის, როგორ ებრძვის ვთქვათ სიღარიბეს დანარჩენი სამყარო, ხო? ანუ როგორ შეებრძოლა ადრე.
და ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ყველაფერს განაპირობებს ეკონომიკა. წყობრი ეკონომიკა, საშუალო ფენა და საბოლოოდ ეკონომიკა შემდეგ იმუშავებს იმაზე, რომ რაც შეიძლება ნაკლები იქნება აი ეს პროცენტი მოსახლეობისა, რომელიც გაჭირვებაში ცხოვრობს, მაგრამ როდესაც ეკონომიკურ ზრდას ვერ ხედავთ, ბუნებრივია ეს აისახება იმავე სოციალურ პოლიტიკაზე. ერთ კონკრეტულ მაგალითს მოგიყვანთ. აქ ჩვენ გვესწრება სოციალური მუშაკი ყოფილი ამჯერად ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად. შაშან მე ასე ვთქვათ თანაუგზნობდი მათ გაფიცვას, სოციალური მუშაკების გაფიცვას და იქ რაღაც გავეცანი მათ მოთხოვნებს და მე შევედი ინტერნეტში ვნახე. აღმოჩნდა რომ ერთ-ერთი ყველაზე განუვითარებელი სფერო სოციალური არის ჩვენთან სოციალური სააგენტო. მე იმას გულისხმობ რომ ანაზღაურება, შრომის პირობები და პლუს რიცხვი სოციალური მუშაკების მიხედვით ხო მოსახლეობასთან მიმართებაში არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მსოფლიოშიც კი. გუშინ წინ გავიდა ერთ-ერთი სიუჟეტი, რომელსაც არ ვიცი რატო არ სათანადო ყურადღება არ დაეთმო, რომ რეორგანიზაციის საბაბით კიდევ 30 სოციალური მუშაკი დაითხოვეს სამსახურიდან და არის ლეგიტიმური ვერსია, რომ ეს არის დაანონსა, რომ მათ შეუძლიათ კონკურსი მიიღონ შემდგომში. რომელ პოლიტიკურ ნებაზე შეიძლება საუბარი და რომელ სტრატეგიულ ხედვაზე, როდესაც ისედაც დამცირებულ, ისედაც სულთღვეში მყოფ სოციალურ ვთქვათ სფეროს ჩვენ კიდევ უფრო ვთქვათ ვაზარალებთ, იმიტომ რომ ყოველი სოციალური მუშაკის გამოსდა სჭირდება წლები და ძალიან წლები. ნიშანდობლივი და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ბატონ გია ჩემთვის პირადად ის, რომ იგივე მინისტრმა და იგივე მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა აღიარეს ის პრობლემები, რომელიც არსებობს ამ მიმართულებით ქვეყანაში და ისინიც საუბრობენ აუცილებლობაზე, გადაუდებელ აუცილებლობაზე იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელია ამ მიმართულებით რეფორმა ჩატარდეს. თუმცა რას ითვალისწინებს ეს რეფორმა? ამის დეტალური განსაზღვრება ჩვენ არ მოგვისმენია, რამდენად იქნებიან ამ რეფორმის მომზადების, ჯერ მომზადების და შემდეგ გატარების პერიოდში დაუშვათ არასამთავრობო სექტორი, დარგის სპეციალისტები, ექსპერტები ჩართული, რომელი ქვეყნის ანალოგი იქნება საუკეთესო გადმოტანილი თუ ეს იქნება ჩვენი. დღეს რომ მოვდიოდი თქვენთან გადაცემაში, დავაფიქსირე ჩემთვის, რომ მე არ მახსოვს ჯანდაცვის მინისტრის გვარი. და ეს ცუდია, პოლიტიკოსმა უნდა იცოდეს მინისტრის გვარი, მაგრამ იმდერად არაფრის მქონე მაშინ, როდესაც ამის საჭიროება არავით არის პირადი ასე, მაგრამ ის რომ მე არ ვიცი მინისტრის გვარი, იმიტომ რომ არაფრის მნიშვნელია ჩემთვის გვარი და მაგია მიცის. ხო, ბატონ გიას უთხრობ ბატონ გიას ამ შემთხვევაში გადაგარგია თუ ის მეტყვის გამსახურებებით პოლიტიკურ პარტიას ადამიანი, რომელსაც უნდა განახორციელოს სოციალური პოლიტიკა, როგორც მინისტრმა. მინისტრობა არის პოლიტიკური თანამდებობა და მათ რო გითხრათ მე ბუნებრივია გუშინეს არ ბატონი გია დიასამიძე პროფესიით ექიმი პრაქტიკოსი ამ შემთხვევაში მას ყოველდღიურად უწევს შემხებლობა იმ პრობლემებთან და იმ სოციალურ ფონდთან რომელიც ქვეყანაში არსებობს ნაციონალური მოძრაობის წევრი და უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ბატონ გია ვახსენე უკვე რომ თქვენ ყოველდღიურობაში გიწევთ მსგავს პრობლემებთან შეჭიდება თუმცა ამ შემთხვევაში გეკითხებით როგორც პოლიტიკოს იმასთან დაკავშირებით თქვენი პარტია თქვენ იყავით ხელისუფლებაში პრობლემა არ არის ახალი ეს პრობლემა იყო მაშინაც შეიძლება უფრო მწვავედ თუ სტატისტიკას გადავხედავთ როდესაც თქვენ იყავით ხელისუფლებაში და არის მწვავე დღესაც აი რა კონკრეტული ნაბიჯები წარმოგიდგენიათ იმისათვის რომ დაიძლიოს ქვეყანაში რაიმე ინდივიდუალური მიდგომები ჯგუფების მიხედვით იგივე დაუშვათ ხომ ეს სოციალური ჯგუფები ხომ ერთმანეთისგან განსხვავებულია ხო ვიღაცას სახლის სჭირდება ვიღაცას მართლაც სჭირდება ფინანსური დახმარება ვიღაცას ჯანდაცვის კუთხით სჭირდება დახმარება აი ცალ-ცალკე კრიტერიუმები უნდა განისაზღვროს თუ არა იმისათვის რომ ეს სფერო გარკვეულწილად გაჯანსაღდეს. მოგესალმებით, მივესალმებით ამ საზოგადოებას, დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის. ხა შეიძლება იმას რომ ჩვენ ვიყავით ხელისუფლებაში, დიახ, ჩვენ ვიყავით ხელისუფლებაში, მუშაობდით ამ პრობლემებთან, გარკვეული დადებითი გამოცდილებაც გვაქვს. მასაკვირველია ყველაფრის მოგვარება ჩვენ ვერ შევძელით, თუმცა ეს სისტემა რომელიც დღეს მუშაობს, სწორედ მაშინ შეიქმნა და
და მეტნაკლები წარმატებით ის რაღაცა ფუნქციონირებს ამ ქვეყანაში. რაც შეეხება იმას, რა კონკრეტული ღონისძიებები უნდა მივიღოთ, აი მარტივ რაღაცას გეტყვით. წელიწად ნახევარია ძალიან ცუდია დღეს უმაღლეს საბჭოს უმრავლესობიდან არავინ არ არის. წელიწად ნახევარია ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა დევს უმაღლეს საბჭოში, რომელიც ეხება მარტივ რაღაცას. სოციალური სუბსიდიების სააგენტოს მიერ რეიტინგის განსაზღვრის დროს, ოჯახის რეიტინგის განსაზღვრის დროს, ჩვენ ვითხოვდით, რომ ამას ჩართული იყოს მუნიციპალიტეტი. კონკრეტული, ხო, აი ეს არის კონკრეტული პირველი ღონისძიება, რითიც უნდა დაიწყოს ზოგადად. რაც შეეხება სოციალური პროგრამების განხორციელებას ჯანდაცვის პროგრამებისგან განსხვავებით, რომელთა განხორციელება სჭირდება ასაკვირველია უფრო სპეციფიური მომენტები აქვს მას და ამისთვის საჭირო არის სამინისტროს ან რაღაცა კონკრეტული ორგანოს ზედამხედველობა. რაც შეეხება სოციალურ პრობლემებს, მე ვფიქრობ, რომ აქ გაცილებით უფრო დიდი უნდა იყოს მუნიციპალიტეტების წვლილი. ზოგადად პრობლემის გადაწყვეტასაც შეიძლება ქვეყანაში აქ ბატონმა კოტემაც ისაუბრა, ბატონ გესაც დავეთანხმები. არის ერთი ესეთი ძველი ანალოგია რა. თევზი უნდა მივცეთ თუ ანკესი და უნდა მივცეთ ანკესი. ამ თემაზე როცა ვსაუბრობთ ყოველთვის მარტივად არის საქმე. ქვეყანაში სადაც უკანასკნელი 7 წელიწადზე ცოტა მეტია ყველა ეკონომიკური მაჩვენებლის გაუარესება მიდის, მე აღარ დავღლი საზოგადოებას ამ ციფრების ჩამოთვლით, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეს ინტერნეტში ნახოს, ძალიან ძნელია გქონდეს ეფექტური და ყოვლის მომცველი სოციალური სამსახური. ეს ნამდვილად ასეა. 3 წელია უმაღლეს საბჭოში, ყოველ წელიწადს ვისმენთ სააგენტოს ანგარიშს და ვითხოვთ ერთი და ოპოზიცია ვითხოვთ ერთი და იგივე რაღაცას. მოუმატეთ ტექნიკური უზრუნველყოფა, რაიონებში მომუშავე ადამიანებს განსაკუთრებით უყიდეთ ავტომობილები ან უზრუნველყავით ისინი, იმიტომ მანქანით გადაადგილდებოდეს და საათებს არ კარგავდეს რაიონის ტერიტორიაზე, საკმაოდ რთული რელიეფია. უფრო მეტია მსგავსი. ვლაპარაკობთ ხელფასის მომატებაზე, ვლაპარაკობთ დამატებით ტრენინგებზე, რომლებიც ადგილობრივად უნდა ჩატარდეს, დამატებითი პერსონალის აყვანაზე ხარ. აბსოლუტურად. ანახან გასაკვირია რა, როცა ადამიანი მეუნება, რომ ნებისმიერ მაგალითად აჭარის მაღალმთიან რაიონს ორი სოციაგენტი ეყოფა ან სამი, ეს არასერიოზული ლაპარაკია აბსოლუტურად რა. კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ასაკვირველია წარვადგენთ წინა საარჩევნო კამპანიის დროს ჩვენს გეგმას საზოგადოების წინაშე, ვეცდებით რომ ეს იყოს მაქსიმალურად კონკრეტული, გაწერილი ციფრების, ვადების მიხედვით. უბრალოდ დღეს მე მინდა ხაზი გაუსვა ესეთ რაღაცას რა. ეს საკითხები, ჩემი თხოვნაც არის რა, მუდმივად უნდა იყოს მედიის, როგორც ასე ვთქვათ, საზოგადო ინტერესების ყველაზე სერიოზული დამცველი. არა მარტო მედიის, კი ბატონო, გეთანხმებით აუცილებლად. მხოლოდ იმისთვის, თუნდაც რომ აი ესეთი ტრაგედიები არ ტრაგედიიდან ტრაგედიამდე არ უნდა იყოს თემა. წარმოიდგინეთ რა, გუშინ იყო აი ესეთი მაპატიეთ, მაგრამ ნუ აი ესეთი საშინელება და ამას ზევიდან კიდე დაამატეს საშინელება, სერიოზული სახით გვითხრეს, რომ ეს ოჯახი იღებდა რაღაც 1300 რაღაცა ლარს და აი ეს სწორედ ამიტომაც არის სოციალური აგენტების გავამახვილო ყურადღება, არ მინდა გავამახვილო პოლიტიკურ ასპექტზე და მინდა მხოლოდ მარტივად ერთი რამე ვთქვა. გასაკეთებელი არის აუცილებლად ამ სტრუქტურის სპეციალისტებთან ერთად, ამ მიმართულების სპეციალისტებთან ერთად, ვისაც აქვს თეორიული და პრაქტიკული გამოცდილებაც, მათთან ერთად უნდა გადაიხედოს სისტემა როგორც მისი ფუნქციონირების მიმართულებით, ანუ ტექნიკური უზრუნველყოფა და ასე შემდეგ, საკანონმდებლო ბაზაც და უნდა გადაიხედოს თვითონ ეს სოციალური რეიტინგის მინიჭების ისა რა, ამიტომ ხა ჩვენ გვაქვს აჭარაში შემთხვევები, როდესაც მაგალითად ადამიანს მოუხსნეს სოციალური დახმარება, იმიტომ რომ მე ნამყოფი ვარ ასეთ ოჯახებში. სოციალური დახმარება მოუხსნეს, იმიტომ რომ თურქეთში გადავიდა მედიკამენტის საყიდლად, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ იქ კონკრეტული მედიკამენტები განსაკუთრებით თუ არსებობს ქრონიკული საჭიროება, არის კი ბატონო, დაცილებით უფრო იაფი. კი ბატონო. კი ბატონო, გვაქვს ასეთ შემთხვევები და არაერთი ასეთი ადამიანი მოსულა ჩვენთანაც ტელევიზიაში შესაბამის დახმარების სათხოვნელად. ხალბატონი ნინო არის ჩვენთან, ნინო ცეცხლაძე, სოციალური მომსახურების სააგენტოს ყოფილი უფროსი სოციალური მუშაკი.
ძალიან ბევრი წელი, როგორც ჩვენ ვიცით, მუშაობდით ქალბატონი ნინო თქვენ ამ მიმართულებით. 18 წელი. ეს არის ძალიან დიდი პერიოდი იმისათვის, რომ ნათლად დაინახოთ რა ნაკლოვანებები არსებობს ამ სფეროში, რა არის პოზიტიური და რა არის ნეგატიური. აი პირველ რიგში თქვენი წამოსვლის მიზეზებთან დაკავშირებით რომ გვითხრათ მაშინ როდესაც საუბრობთ რომ სოციალური მუშაკები ქვეყანაში არასაკმარისია და ბატონი გიაც საუბრობდა ახლა იმასთან დაკავშირებით რომ უფრო მეტ ადამიანს უნდა შევძინოთ მსგავსი უნარები და დავასაქმოთ და იმუშაონ ამ მიმართულებით ხდება პირიქით თქვენ და თქვენი კოლეგები აღმოჩნდით ამ სამსახურის გარეთ რა მოხდა და რატომ მოხდა ასე ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, ჩვენ ჩაგვიტარდა სოციალური კანონთან დაკავშირებით ტრენინგი და ტრენერმა გითხრა, გადაწყვეტა რომ ეს სოციალური კანონი, სოფო კილაძემ ქალბატონმა გითხრა რომ თქვენ დაგიცავთ ეს კანონი, ჩაგვიტარდა ტრენინგი, უმაღლესი ქულებით გავედით, ალბათ ახლა მე პირადად 60-დან 60 ავიღე და ჩვენ ვიყავით ყველა დარწმუნებული, როდესაც დაიწყო რეორგანიზაცია ჩვენ სააგენტოში, ეს რეორგანიზაცია არ უნდა შეხებოდა სოციალურ მუშაკებს, ვინაიდან ბათუმში იყო 6 ვაკანსია, ხელვაჩაოში 1 და თენათ აჭარაში იყო ძალიან დიდი დანაკლისი სიმცირე იყო სოციალური მუშაკების. ყველაზე თქვათ ისეთი მნიშვნელოვანია რომ 18 წლის განმავლობაში ჩემ ტრეინინგებში ალბათ ერთ სახს იყიდი იმდენი თანხაა ჩადებული გადამზადებაში. ძალიან სერიოზული თანხა. გაშვებული ადამიანები არიან რომელსაც თქვათ არ ქონდა ტემპუსი განათლება აი ბატონი გია დამეთანხმება რომ ჩვენ განათლებაც მივიღეთ ტემპუსი საუნივერსიტეტო რომელიც აუცილებელი იყო მინდა 2019 წელს გაიარეს გოგონებმა კიდე თქვათ ეს საუნივერსიტეტო და ძალიან დიდი თანხა დაიხარჯა ეს გოგონებიც მოხდნენ შემცირებაში. დღეს რო ზუსტად გითხრათ მიზეზი არ ვიცი იმიტომ რომ მუხლი არის 37. მინდა გითხრათ ახლა კომისია იყო აპირებთ ხელახლა კონკურსში მონაწილეობას არა მე რო კონკურსში დღეს მივიღო 18 წლის მერე მინდა გითხრა ბევრი ამბობს შეურაცხყოფილი ვარ ასე ვარ არა ვარ შეურაცხყოფილი 18 წელი ვინც მე მიცნობს ვემსახურებოდი აი გულანთებულად ძალიან მებრძოლი პიროვნება ვარ ყველა ადამიანს ვინც ჩემთან მოდიოდა აბსოლუტურად გულს აი ალბათ მივართმევდი აი ესე ჩემს ხელზე რომ ოღონდ აი ნაწყენი არ წასულიყო ჯერ თქვათ ვემსახურებოდი ამ ადამიანს ვუსმენდი ამ ადამიანებს მაქვს კომუნიკაციის უნარი ამიტომ ხა ვერ დამიტევდა თქვათ გასაუბრები კომისია რომელიც ერთი ადამიანი ის და წარმომადგენელი კომისიაზე რომ ახლა ალბათ მინდა გითხრათ ძალიან გულწრფელად რომ უნარები ჯერ გამოვიდნენ ჩვენზე სოციალურ მუშაკებზე რომ იცოდეს საზოგადოებამ რომ შევამცირეთ 37 მუხლით. მე რო ვთქვით რომ როგორ შეგვამცირეთ, იმიტომ რომ გამოვიდა რა სიტუაციებს მაყურებლისთვის რო იყოს გასაგები ეს 37 37 შრომითი კოდექსი ესე კი ეკონომიკური თქვათ ისე და თქვათ რაღაც ბიუჯეტთან დაკავშირებით შემცირება, რომ არ ჭირდება მეტი თქვათ სააგენტო. სააგენტო გაგვიშვა, შეგვიწყვიტა ხელშეკრულებები, როდესაც თქვათ სააგენტოში უკვე აღარ რჩებოდით, შეიქმნა ახალი სამსახური ტრაფიკინგის და ფონდს შეუერთდა და ახალი სააგენტო შეიქმნა. ამიტომ რა მიზეზით შეგვიწყვიტა ხელშეკრულება სააგენტო ამას რა თქმა უნდა გავასაჩურებთ სასამართლოში იმიტომ რომ კოლექტიური საჩივარი შედის ძალიან ბევრი მე იურისტი არა ვარ მაგრამ ვინაიდან ისეთ სამსახურში მუშაობდი რომ წლებით თქვათ იურისტების პოზიციაც იყო თავისუფალი და ჩვენ გვიწოდა იურისტის პოზიციის და ცოდნის შეძენას არა მარტო მაგას არასოდეს ჩემთვის არ იყო შემთხვევა რომელსაც მე ვერ მოვაგვარებდი ადამიანს ვერ დავეხმარებოდი მინდა გითხრათ რომ მიკროდონეზე სოცმუშაკის ევალება მისი სოციალურ თქვა სამუშაო შეამოს და ვიცით ჩვენი სამუშაო აღწერილობა დღეს საქართველოში არავის არ აქვს სამუშაო აღწერილობა რაც აქვს სოციალურ მუშაკს ძალიან დიდი ამასთან ერთად მაკროდონეზე ჩვენ არა უკაცრავად მეზოდონეზე უნდა გადავცეთ თქვათ სწორად უნდა გადავიმისამართოთ ესე იგი უნდა ვიცოდეთ кейსის კარგი შეფასება და მართვა ეს ძალიან დიდი უნარია კი ბატონო რატომ ხდება ასე? აი რა პრობლემა არსებობს სფეროში ქალბატონი ნინო? ამ შეკითხვით და ამ დიალოგით გადმოვედით თქვენთან. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც პრაქტიკაში ხედავდა ამ ყველაფერს ახსენეთ, რომ იურისტი არ ყავდა ზოგ შემთხვევაში და ამ ფუნქციის შეთავსებაც გიწევდა და მე შეგაშველეთ, რომ ალბათ არა მარტო იურისტის სხვა ფუნქციების შეთავსებაც ძალიან ხშირად გიწევდათ. აი რა ნაკლოვანებები არსებობს სფეროში, რომელიც არაეფექტურს ხდის ამ სფეროს მუშაობას?
ნაკლოვანებები ის არსებობს, რომ იყო კადრის სიმცირე, არ იყო ყურადღება წლების განმავლობაში, არ იყო სერვისი. იმიტომ რომ ადამიანი თქვა, ახლა ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები ბავშვს ძალიან ბევრი ბავშვი წამოვიდა ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებით. ადგილობრივადაც არ არის ჯერ ეს მომსახურება, ამიტომ რომ ბავშვს ჭირდება ამ წუთში პრობლემა, უნდა განათავსო ის, უნდა მიიღოს მომსახურება. არა აქვს დღეს აჭარას ეს პრობლემა დგას. უნდა გადაიყვანო თბილისში. თბილისში უნდა გადაიყვანო ტრანსპორტი სასწრაფოდ გჭირდება. ტრანსპორტი პრობლემა იყო მუდმივად. არის ბავშვები, რომელსაც აქვს ცევითი აშლილობა. ცევითი აშლილობა არ იწვევს შეზღუდულობის შესაძლებლობის სტატუსს. ანუ ესე იგი სტატუსზეა მიბმული ყველაფერი. ნუ ახლა ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო, იმიტომ რომ სტატუსზეა მიბმული ყველაფერი, ქულაზეა მიბმული ყველაფერი, იმიტომ რომ სტატუსზეა მიბმული რომ მიიღოს თქვა რაღაც მომსახურება. და როდესაც ამ მომსახურება სახელმწიფო მოკლედ კონკრეტული საჭიროების მქონე ადამიანებს ვერ უწევს, ისინი რჩებიან ბედის ანაბარა, ხომ ამ შემთხვევაში და შემდეგ ეს ხდება უფრო მეტად ტრაგიკული რაღაც მინდა გითხრათ რომ დიახ ვერ მოაგვარებს ყველა პრობლემას მაკრო დონეზეც თქვათ ჩვენ შეგვიძლია მივაწოდოთ და მივაწოდეთ სააგენტოს, მივაწოდეთ ჯანდაცვის სამინისტროს, გავიფიცეთ პარლამენტშიც ვიყავით ამ პრობლემების შესახებ ყველგან ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველა პრობლემას ინდივიდუალურად ვერ გადავწყვეტთ. ამიტომ სოციმუშაკი არ უნდა დარჩეს და მინდა გითხრათ რომ ეს მივიტანეთ ბატონ სერგეენკომდე, მაგრამ მე მოხდა ცვლილება კადრის, რომ პირადად ინდივიდუალურად სირთულესთან არ უნდა დარჩეს სოციალური მუშაკი, უნდა იყოს ჩართული ყველა ამ პრობლემასთან დაკავშირებით. ახლა აგერ ზის თიკო აბაშიძე და არაერთხელ თქვათ ახლა მიგვიმართია გადაუდებელი დახმარებისთვის, არაერთხელ მიგვიმართია გადაუდებელი დახმარებისთვის სხვა ორგანიზაციებისთვის, იმიტომ რომ გადაუდებლად გვჭირდება დახმარება სულ. ეს ჩვენ არ გვჭირდება, ეს ჭირდება იმ ადამიანებს, რომელიც ჩვენთან ჩამოდის. იმიტომ რომ ახლა არის კრიზისული პროგრამაც, რომელიც სოციმუშაკები მიმართავდნენ. ათეულობით და ასობით განცხადება შემოდიოდა, იმიტომ რომ კრიზისულ პროგრამაში იყო გათვალისწინებული ჯერ 1000 ლარი, მერე 800 ლარი, 2020 წელს იყო 600 ლარი. ამ პროგრამაში შედის პროდუქტები, თვითონ ადამიანზე 100 ლარი, მერე შევიდა ცვლილება, ახლა რა თქმა უნდა მე შემიძლია ზეპირად ვილაპარაკო ყველა კანონებზე. უბრალოდ ამის ძალიან კონკრეტულები ვიყო, ძალიან ცოტა დრო გვაქვს იმისათვის, ხო, ამიტომ მე ცვლილება შევიდა, იმიტომ რომ 50 ლარი დაემატა, თქვათ, იმ ოჯახებს, ვისაც თქვათ, ქულა ქონდა 100.000-მდე 30 ლარი იყო სურსათი და 20 ლარი იყო თანხა. გასაგებია, თუმცა ეს არის მინიმალური და ერთჯერადი და სიტუაციური დახმარება, რომელიც შეიძლება ამ შემთხვევაში მაკროდონეზე ვერ გადაწყვეტავს პრობლემას. მქონე ოჯახებს აღმოუჩინოთ და ისინი ისევ პრობლემის წინაშე დგებიან და ამ პრობლემებით ახალგაზრდა იურიდთა ასოციაციაში ბათუმის აჭარის ფილიალშიც მიდიან ძალიან ხშირად, როგორც ჩვენ ვიცით, ანა, ძირითადად რა საჭიროებებით მოდიან თქვენგან ითხოვენ ეს ადამიანები იურიდიულ დახმარებას, ხომ? აი, ძირითადად თუ არსებობს რაიმე სტატისტიკა და უშუალოდ მსგავსი საჭიროების ადამიანები რა მიმართულებით ითხოვენ თქვენგან დახმარებას? საღამოშიდობის მოგესალმებით, მადლობა შეკითხვისთვის, მაგრამ მანამ სანამ თქვენ შეკითხვას უპასუხებ, მინდა რომ ჩემი ღრმა მწუხარება დავაფიქსირო ბაღდადში მოხდა ტრაგედიასთან დაკავშირებით. ეხლა ვიცები რომ თქვენ შეკითხვას უპასუხო. პირველი და უმთავრესი, როცა ჩვენ საუბრობთ ქვეყანაში შექმნილ მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ ფონზე და თავდან პროცესებზე, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შემდგომში ასახვას პოულობს სასამართლო დავებზე და ადამიანები მოდიან ჩვენთან ძალიან ხშირად იურიდიული კონსულტაციის მისაღებად. ალბათ როცა ამ საკითხს ვიმსჯელობ, პირველი უნდა დავიწყოს ზუსტად სოციალურად დაუცველი მოქალაქეები, სტატუსის მინიჭება და ეგრეთ წოდებული სოციალური შემწეობის შეწყვეტა, ქულების კალკულაცია და დავები, რომლებიც ამ მიმართულებით ფიქსირდება. ძალიან ხშირია და დინამიკაში იზრდება სტატისტიკა და მე მგონია რომ სახელმწიფოს ხედვა აი ადმინისტრირება როგორ ხდება ზოგადად აი ამ სოციალური პოლიტიკის სოციალურად დაუცველი მოქალაქეებისთვის ქულის მინიჭება, შემდგომში გადამოწმება მინიჭებული ქულის და აი ამ კანონიერების შესწავლა, ასე ვთქვათ, აი ამ საკითხის, ამიტომ რომ ძალიან ბევრი სასამართლო დავა გქონია ჩვენ ამ მიმართულებით. შემდგომში მეორე უკიდურესობა არის ის, რომ სასამართლო დავების პროცესი საკმაოდ ხშირად, დროში გაჭიანურებული პროცესია, მინიმუმ 2 წელი მაინც ჭირდება, სანამ სასამართლო შეისწავლის, იქ კანონიერად მოხდა, ასე ვთქვათ, შეწყვეტა ამ სოციალურად მინიჭებული ქულის თუ არ იყო, შემდგომში კი. ამ ყოველფრით იმის თქმა მინდა, რომ ეს არის დროში მქონია წარმატებული შემთხვევები, როცა სასამართლოს უთქვამს და იგივე დაუბრუნებია ხელახალ მოკვლევაზე, საკითხი და მოსამართლეს განუმარტავს და უთქვამს, რომ არსებობდა გარკვეული კითხვები, რომელზეც პასუხი არ იყო გაცემული ადმინისტრაციული ორგანოს მიერ, როდესაც მოხდა ამა თუ იმ
ქალაქისთვის ქულის მინიჭება და ანუ უბრალოდ ძალიან ხშირად დროში გაჭიანურდა ეს ყველაფერი და მქონია ისეთი ცუდი პრაქტიკებიც, რა თქმა უნდა, რომელიც თქვენ შეგიძლიათ შესთავაზოთ, ხო? და ასევე მინდა ყურადღება გამომახვილო იმაზე, რომ მქონია შემთხვევა, როდესაც მოქალაქეებს აღარ სურთ დავის წარმოება სასამართლოში, ამ ტიპის შემთხვევების მქონია, იმიტომ რომ ანუ მათ აქვთ გარკვეულწილად ნიჰილისტური დამოკიდებულება, რომ შესაძლოა იქაც შედეგი არ დადგეს და ასე შემდეგ. ან ასეთი პრაქტიკებიც მქონია პირადად მე. რაც შეეხება სხვა მიმართულებით, ანუ უმთავრესად ეს სოციალურად დაუცველი მოქალაქეები და ანუ მინიჭებული ქულის ანუ კანონიერების ერთ-ერთი პრობლემა მოდი ვთქვათ ხშირი, კი ბატონო. არც რეგიონის მასშტაბით ყოველ შემთხვევაში რაზეც არა მარტო ამ რეგიონის ძალიან ხშირად სხვაგანაც სხვა რეგიონებშიც ძალიან ხშირია მსგავსი პრობლემების გამოკვეთა. ასევე შემდეგი მიმართულება, რაზეც აუცილებლად მინდა რომ ყურადღება გავამახვილო, რაზეც ანუ არის ასევე მომართვენება ჩვენთან, ანუ ეს არის მარტოხელა მშობლის სტატუსის მინიჭება, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებითაც არის შემთხვევები, მინდა ვთქვა, რომ ანუ ჩვენთან მიმართებით, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ანუ გვაქვს პოზიტიური მიდგომაც, რომ მაგალითად ფართოდ განიმარტება მარტოხელა მშობლის სტატუსი აჭარის მაგალითად და გარკვეულად უფრო მეტი სოციალური შეღავათებებით მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვაგან, თუმცა ანუ ესეც მნიშვნელოვანი პრობლემაა. ასევე ბავშვები და არასრულწლოვნები, ანუ უმნიშვნელოვანესი პრობლემა განსაკუთრებით სეზონურობით ხასიათდება და იგივე მაწანწალა ბავშვების პრობლემა, ქუჩაში მათხოვარი და მომუშავე ბავშვების პრობლემა, რაც ყოველთვის დგას. შემდეგ ეს ბავშვები ხშირად სამართალდარღვევებში ებმებიან, იქ სხვადასხვა გამოწვევები არსებობს, რომ ანუ არ მოხდეს მათი ჩამა იგივე კრიმინალურ სამყაროში, ნუ ეგ კიდე სხვა პრობლემები, რაზეც ამჯერად აქ მიმართულებით არ დავყოვდები, უბრალოდ ერთი რაღაცის თქმა მინდა, რომ ჩემი და ჩემი კოლეგების მოსაზრება ზოგადად ანუ ეკონომიკა ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პრინციპი არის სოციალური სახელმწიფოს პრინციპი, ხო? და ანუ იდეაში ეს დემოკრატია და ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან ახლო კავშირში არის ერთმანეთთან და ალბათ საპირწონეც არის, დიახ, ერთი მეორეს ალბათ საპირწონეც არის ერთმანეთთან. ძალიან დიდი მადლობა ანა თქვენ პასუხისთვის, ანა მდინარაძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ფილიალის ხელმძღვანელი, პასუხობდა ჩვენ შეკითხვაზე. ქალბატონი თიკო აბაშიძე, ამ შემთხვევაში უნდა ვისაუბროთ ისევ პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე, ქალბატონო თიკო, თქვენ ბრძანდებით ფონდი იალქანის ხელმძღვანელი, რომელიც მართლაც ბევრი წელია მუშაობს მსგავს ჯგუფებთან, ძალიან დიდი წვლილი გაქვთ იმ ხრივაც, რომ მათ ეხმარებით დროებითი თავშესაფრის პოვნაში, სხვადასხვა მიმართულებით. პრობლემა რაშია სახელმწიფომ რა ვერ დაინახა იმ თავარი პრობლემა, რომელსაც შეიძლება ჩაეჭიდოს შემდეგ ხელისუფლება და ამ კუთხით განავითაროს თავისი მუშაობა და მუდმივად ავსაუბრობდეთ რაღაც ნაკლოვანებებზე, რომელიც ამ სფეროში არსებობს, ქალბატონი თიკო. აი თქვენ რა დაგანახათ პრაქტიკამ ამ შემთხვევაში? მოგესალმებით, მე ვესალმებ მაყურებელს. პირველ რიგში აუცილებელია, რომ მრავალი წელი არ იყოს სოციალურ სერვისზე მიბმული ადამიანები. ბავშვთა სიღარიბე ზოგადად ქვეყნის მთავარ გამოწვევად წლები არ რჩება. ეს არ არის დღევანდელი პრობლემა, არც გუშინდელი წლებია ჩვენ ამ პრობლემაზე ვსაუბრობთ. არსებობს სიღარიბის რამოდენიმე ინდიკატორი, რითაც ვადგენთ ჩვენ, რომ ეს ოჯახები ვეღარ გაძლიერდებიან და დარჩებიან მუდმივად ამ ეტაპზე და შეუძლებელია მუდმივად მიაწოდოს სახელმწიფო მათ ეს სერვისები. აქედან გამომდინარე ძალიან კარგად აღნიშნეს გადაცემის მონაწილეებმა, რომ აუცილებელია ამ ადამიანებს სახელმწიფო მასწავლოს თევზის ჭერა. და საიდან უნდა დავიწყოთ ეს? აუცილებლად უნდა დავიწყოთ განათლების მიღებიდან. ჩვენ სამწუხაროდ დღეს გვაქვს ძალიან დაბალი განათლების დონე საჯარო სკოლებში, აქედან გამომდინარე ხშირ შემთხვევაში სკოლას ტოვებს უამრავი ბავშვი. ხშირად მიწევს ამაზე საუბარი და მუდმივად ვაპელირებ, რომ სკოლა არის ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც ბავშვები ტოვებენ საგანმანათლებლო სისტემას, გამოდიან ქუჩაში, იწყებენ ქუჩაში ცხოვრებას, იწყებენ შემწეობის მოთხოვნას და თუ ვიწყებთ პრობლემაზე საუბარს, აუცილებლად უნდა დავიწყოთ სკოლით და შემდეგ უკვე სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს მიბმული ამ პრობლემების მოგვარებაზე. მე არაერთხელ გამიჟღერებია, რომ
როცა წინა საარჩევნო დაპირებებს ვისმენთ ხოლმე პოლიტიკური პარტიები, ან აქაც უნდა იყოს აუცილებლად განსაზღვრელი ფაქტორი, რომ ჩვენ აღარ უნდა გვესმოდეს მხოლოდ გზების დაგება, აღარ უნდა გვესმოდეს ინვესტიციების მოზიდვა, აღარ უნდა გვესმოდეს მეტი სამუშაო ადგილები, არამედ პირველ რიგში უნდა გაიწეროს მათ პროგრამებში ზუსტად დეტალურად თუ რას გააკეთებენ ბავშვებში სიღარიბის დასაძლევად და აუცილებლად უნდა მოვითხოვოთ შემდეგ ჩვენ ამის განხორციელება. მნიშვნელობა რა აქვს რომელი პოლიტიკური პარტია იქნება შემდგომ უკვე ხელისუფლებაში, ჩვენ აუცილებლად უნდა გვქონდეს კონკრეტული გეგმა იმისა თუ რას გააკეთებენ, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ ტრაგედიიდან ტრაგედიამდე. თქვენთან ვინც მოდის ქალბატონი თიკო და რაღაც პერიოდი თქვენთან ეს ბავშვები იღებენ შესაბამის სერვისს, ხო, მათ შორის განათლებას. ისინი როდესაც თქვენგან მიდიან, როგორ აგრძელებენ ცხოვრებას ამ შემთხვევაში? ანუ ის უნარები პრაქტიკაში, ანუ დღეს ვსაუბრობთ იმაზე, რომ ამ ადამიანებს მარტო ერთჯერად დახმარება რაღაც სიტუაციური კი არ უნდა გაუწიოთ, რაღაც უნარების შეძენაშიც უნდა დავეხმაროთ, ხო? ამ შემთხვევაში, ანუ პრაქტიკა რამდენად პოზიტიურია თქვენ შემთხვევაში, რომ ამ ადამიანებმა დაუშვათ თუნდაც პატარა ასაკიდან მიიღონ გარკვეული განათლება, მიიღონ რაღაც დონის დაუშვათ ხელობა შეისწავლონ იქ, ან რაღაც სხვა უნარი შეიძინონ იმისათვის, რომ შემდგომ დამოუკიდებლად სახელმწიფოსგან შემწეობის გარეშე განაგრძონ ცხოვრება. სამწუხაროდ ძალიან ბევრი კარგი შედეგი არ შემიძლია გავიხსენო, რადგან ეს ადამიანები რაღაც მიზან მიმართულად არიან დამოკიდებული სახელმწიფო სერვისებზე და ფიქრობენ, რომ თუ რაღაც სამსახურს დაიწყებენ, შეიძლება სოციალური მომსახურების მიერ გაწვდილი ეს მცირე სერვისები შეუწყეთ. მე დღეს ვიყავი ქობულეთში და ძალიან ისეთი კურიოზული ფაქტი დამხვდა, 1-2 თვის წინ ჩვენს მიერ შეძენილი 20 ქათამი აღარ დაგვხვდა იმ ოჯახში, სადაც ეს შევიძინეთ და გვითხრეს, რომ აი სოციალური მუშაკი მოვიდა და ამდენი ქათამი რო აგენტი მოვიდა და ამდენი ქათამი რო ნახა, მე შემიძლია შემოგვიერთდა და უკვე და გვეტყვის შეიძლება არ გავს ფაქტებზე. არა, მე უნდა დავასრულო და შემდგომ უკვე შეუძლია გადაამოწმოს ეს ოჯახი. ხო, არა, შემიძლია. არა, ამ კონკრეტულ ფაქტზე არ საუბრობ ამ შემთხვევაში. მე მესმის უბრალოდ სანამ ეს მიდგომები, არა, მე დავასრულებ ამას, სანამ ესეთი მიდგომები არ ექნება სახელმწიფოს და არ შეიცვლება ამ კუთხით მიდგომა, რომ რაღაცას რო ჩვენ ვაუმჯობესებთ რაღაც ნაწილს, ამ ნაწილში აუცილებლად არ უნდა შეეხოს სოციალური პაკეტის შეწყვეტა და ეს მოხდება ზუსტად გაძლიერების ხარჯზე, იმიტომ რომ ჩვენ როცა ადამიანს ვაწვდით დამატებით სხვა სერვისს, სახელმწიფომ უნდა დაინახოს ეს მისი გაძლიერების თვალსაზრისით და არა იმით, რომ აი ვიღაცამ რაღაცა მიეწოდა, ამ ადამიანმა შეიძინა ეს, შეიმატა ეს ნივთი და ამიტომ შეუწყდეს ეს სერვისი. კონკრეტულ ნიშნულზე როცა ავა ის ოჯახი, როცა ვნახავთ, რომ ის უკვე გაძლიერდა, მომჯობინდა, ჩვენ თვითონ გვაქვს იმის განცდა, რომ აი უთხრათ, რომ საკმარისია უკვე სახელმწიფო სერვისებზე ჩამოკიდება, ხარ ჯობია, რომ შენ თვითონ დამოუკიდებლად დაიწყო ცხოვრება და დაიწყო ეს სახელმწიფო სერვისების გარეშე. აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ სახელმწიფომ ამ კუთხით გადახედოს პოლიტიკას. ბატონ პეტრესთან უნდა გადავიდე და შემდეგ ბატონებთან გადავალ აუცილებლად შეკითხვებით. ბატონ პეტრე, პოლიტიკოსებს დღეს თითქმის ყველა საყვედურობთ იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი დღის წესრიგი არ არის ის აქტუალური თემა, ნომერ პირველი თემა, რომელიც ქვეყანაში დგას და წინასაარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით ხდება კრიტიკა, გვესმის კრიტიკა ამასთან დაკავშირებით. რა შეიძლება, როგორ შეიძლება თქვენც უნდა გაგიმეორებთ იგივე რაც ბატონ გიას კითხე, თქვენც ბრძანდებოდით ხელისუფლებაში და ძალიან კარგად იცით, რომ მარტივი არ არის თითქმის მოსახლეობის 20%, როდესაც თუ არა მეტი, როდესაც არის სოციალურად დაუცველი, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ 20%, 20.3% არის მოსახლეობის სიღარიბის ხვარსქვემოთ მცხოვრები ადამიანები, ეს არის 2018 წლის მონაცემი ამ შემთხვევაში. თუმცა ეს არის ძალიან კარგი სურათი იმისათვის, რომ გამოკვეთოთ რა დონის პრობლემასთან გვაქვს საქმე. რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ და რა უნდა გააკეთოთ თქვენ ბრძანდებით უმაღლესი საბჭოს დეპუტატი, ძალიან დიდი სტატუსის მატარებელი ხარ და რას აკეთებთ იმისათვის, რომ მსგავს პრობლემებზე არ გვესმოდეს ასე ხშირად. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა
ამ თემის ესე ვთქვათ დაყენებისთვის, იმისთვის რომ ამაზე საუბრობთ მუდმივად და რა თქმა უნდა მე დავეთანხმები აქ ჩემს კოლეგებს და ეს არის საკითხი, რომელიც არა მარტო პოლიტიკოსების, არა მარტო არასამთავრობო სექტორის, ან ცალკეული ესე ვთქვათ ადამიანების გადასაწყვეტია, ან მათი მოსაფიქრებელი რა უნდა იყოს. ამაში უნდა იყოს რა თქმა უნდა მედია ორგანიზაციებით ჩართული ყველა ადამიანი, ვისაც აქვს ცოდნა და გამოცდილება, სოციალური მუშაკები ბუნებრივია და ყველა ის სამსახური, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს, იმიტომ რომ ეს არ არის პრობლემა, რომელიც შეიძლება ერთი ხელის მოსმით მოგვარდეს, თუმცა ის მემკვიდრეობა რაც იყო წინა პერიოდში, წინა ხელისუფლების დროს იყო ბევრად რთული ამ თვალსაზრისით და სწორედ მაშინ დაიწყო ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა. მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, თუმცა რა თქმა უნდა იყო ხარვეზები, რომელიც საჭიროებდა გამოსწორებას, კიდევ უფრო დახვეწას, კიდევ უფრო მეტი საკითხის ესე თქვა დაყენებას, თუმცა ჩვენ დღეს მე ვფიქრობ მივიღეთ უფრო მეტად მივიღეთ პრობლემები იმ მიმართულებით, როცა გაზრდილია სიღარიბე და ეს არ არის გამოწვეული სოციალური სამსახურების მუშაობის საუბრობს ამ შემთხვევაში ბატონო კი მე რა მინდა გითხრათ უბრალოდ რომ ზოგადად სიღარიბე არის ქვეყანაში გაზრდილი და ეს საკითხი არ შეიძლება ჩვენ დაუკავშიროთ კონკრეტულად რაღაც სამსახურს ერთს ორს ან ასე შემდეგ ეს არის ხელისუფლების პრობლემა ზოგადად რომ ეკონომიკა რომელიც ასევე ითქვა აქ და ბუნებრივია ნებისმიერი ესე ვთქვათ პოლიტიკური პარტიისთვის მაშინ როცა საარჩევნო პროგრამას წარადგენს და შემდეგ პერიოდშიც უნდა იყოს მუშაობა მიმართულებით რომ ეკონომიკას გაძლიერდეს, სოციალურ საკითხებიც მოგვარდეს და ჯანდაცვის საკითხებიც და ყველა ის პრობლემა, რაც მოსახლეობას აღელვებს, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად გადაწყდეს ამ მიმართულებით და გადაიდეს ნაბიჯები. ბუნებრივია, გეთანხმები და მე მინდა მოკლედ გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხებს დაეთმოს მეტი ესე ვთქვათ ყურადღება ჩვენ სამწუხაროდ და მეც გამოვხატავ ანას ესე ვთქვათ ახსენა ანამაც და უმძიმესი კვირა იყო გამოვხატავ მამწუხარებას იმ დაღუპული ოჯახის და ბავშვების გამო მაგრამ როგორც წესი ყველას ეს თემა ახსენდება მაშინ როცა ესეთი ტრაგედიები გვაქვს რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდია მუდმივად უნდა იყოს ამაზე საუბარი ყველგან და ეს თემა უნდა იყოს ისე დაყენებული რომ სოციალურ პასუხისმგებლობა გაჩნდეს იმ დონის რომ ეს იქნება ბიზნესმენები თუ ეს იქნება სახელმწიფო უწყებები თუ სხვა ადამიანებს გაუჩნდეთ თანაგზნობა ასეთი ადამიანის მიმართ. ეს თუ არ მოხდა, ეს თუ არ გაკეთდა, მარტო რაც არ უნდა, ესე ვთქვათ, შეიცვლება ხელისუფლება და რა თქმა უნდა, ბევრი გაკეთდება ამ მიმართულებითაც, მაგრამ ყველაფერი ერთგვარად არ მოგვარდება, ამას ჭირდება უფრო მეტი აქტიურობა და ადამიანებს, რომლებსაც სად წაიღონ არიციან, შეუძლიათ გაიღონ და მიმართონ იმ ადამიანებისგან, რომელსაც ძალიან უჭირთ, ესეც ხო შეიძლება ამ მიმართულებითაც გაკეთდეს, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არის ზღვაში წვეთი იმას შედარებით, რაც სახელმწიფო უნდა აკეთოს, რომელიც სამწუხაროდ არაფერს აკეთებს ბევრს ამ მიმართულებით და ჩვენ ვნახეთ ბოლო წლების, ესე ვთქვათ, მდგომარეობა, როცა გაუსაძლისი მდგომარეობა სიღარიბეც ჩემი აზრით ძალიან მატულობს და გაზრდილი ფასების და ინფლაციის პირობებში ადამიანებს ბევრად უფრო გაუჭირდათ და სხვებს რო ეხმარებოდნენ ნათესავები, მეგობრები, მეზობლები, ახლობლები, ესეც კი გაჭირდა, იმიტომ რომ უკვე მათ საკუთარი თავის ესე ვთქვათ პრობლემები აქვს ძალიან ბევრი. ამიტომ მე კითხვა იყო და ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ, რომ არა მარტო უმაღლეს საბჭოში, არამედ ქვეყნის მასშტაბით პარლამენტში მიდის ამაზე მუშაობა და პარლამენტმა უნდა მიიღოს ესეთი გადაწყვეტილებები, რომელიც ხელს შეუწყობს და ამ ფონს ოდნავ მაინც გაუმჯობესებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა თქვენი პასუხისთვის. ბატონი თემურ ქარცივაძე უკვე შემოგვიერთ და ბატონ თემურს აუცილებლად კითხავ გადაცემის დასასრულისკენ უკვე იმასთან დაკავშირებით თუ რა პრობლემებს ხედავს ამ სფეროში და როგორ შეიძლება მათი მოგვარება, თუმცა მანამდე მე მინდა ზურაბ თენიეშვილთან აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან გადავიდე. ბატონ ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი მისათვის, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მიუხედავად არაერთი მცდელობისა, თქვენს გარდა სახელმწიფო უწყებებიდან დღეს სამწუხაროდ მართველი გუნდიდან არავინ არ გვესწრება. ძალიან ბევრი პრობლემა დაისვა ჩვენი სტუმრებისგან, ბატონ ზურაბ, და ბუნებრივია ეს ამ პრობლემებზე საუბარი იქნებოდა დღევანდელ გადაცემაში და ამ პრობლემებს აღიარებენ როგორც მინისტრი გუშინ თავის საპარლამენტო გამოსვლაში, ისე მართველი გუნდის წარმომადგენლები. მასშტაბურია პრობლემა, ყველანი ვხედავთ, მათ შორის აჭარასთან მიმართებაშიც, ხომ? თქვენ სამინისტროს არაერთი პროგრამა აქვს სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა აღმოჩნდა, რომ ეს არ არის საკმარისი.
აქ თევზის და ანკესის ვარიაციაზე საუბრობდნენ ჩვენი სტუმრები. რა შეიძლება სახელმწიფომ, ანუ როგორ შეიძლება სახელმწიფომ ის თანხები, რომელიც აჭარის სინამდვილეში არ არის მცირე, უფრო ეფექტიანად დახარჯოს, უნდა დახარჯოს თუ არა უფრო ეფექტიანად, უფრო სწორედ და რას აკეთებს ამისთვის თქვენი უწყება, თუ მუშაობთ იმაზე, რომ დაუშვათ უფრო სხვა მიდგომები და სხვა კრიტერიუმები, სხვა რაღაც ხერხები მოიძებნოს იმისათვის, რომ ეს დახარჯული თანხები იყოს უფრო ეფექტიანი და არ ვსაუბრობდეთ იმაზე, რომ ერთჯერადად ვიღაცას 20 ქათამი თუ აჩუქა სახელმწიფომ, მან შეიძლება ის ერთ კვირაში გაყიდოს ან მიირთვას და ამის შემდეგ ისევ დადგეს დაუშვათ პრობლემის წინაშე. გისმენთ. მოგესალმებით. მივესალმები აჭარის ტელევიზიის მაყურებელს. თქვენ ალბათ ძალიან კარგად იცით არაერთხელ ჩვენ პროგრამების გაშუქების დროს უთითებთ იმას, რომ ჩვენი პროგრამების საერთო ბიუჯეტი 6 მილიონიდან 2012 წლიდან გაიზარდა 21 მილიონამდე. მე არ დავიწყებ დავას იმ თემაზე, რომ შეიძლება ეს თანხა არა ის თანხა, რომელიც პრობლემას მოაგვარებს, მაგრამ მე ექსპერტს უსმენდით თბილისიდან ჩართვის დროს და იქ ხაზგასმით იყო ნათქვამი, რომ ეს არის წყალში გადაყრილი ფული. მე არ დავეთანხმები გარკვეულ ნაწილში. მუდმივად შეიძლება ბატონ ზურაბ სახელმწიფო ბიუჯეტის ფული, ისევ ჩვენი ფული გარკვეულ ოჯახებს, კატეგორიის ადამიანებს მუდმივად აძლიოს და დაუშვათ სხვა უნარების განვითარებაში არ დაეხმაროს. ეს ახსენმა ჩვენმა სტუმარმა ამ შემთხვევაში და ამაზე აქაც იყო საუბარი. ის რაც შეეხება ბატონ ლაშა სოციალურ დახმარებებს, ალბათ მაგ თემაზე უფრო ბატონ თემური გაგცემთ პასუხს. აუცილებლად. რაც შეეხება ჩვენ პროგრამებს, ის თანხები, რომელიც ჩვენ პროგრამებში იხარჯება, პრაქტიკულად ყველა იმ ადამიანს ხმარდება საჭიროების მიხედვით. ეს არ არის წყალში გადაყრილი ფული. ჩვენი ეხლა სალამ დავიწყებდე ანკეზზე გადასვლას, ანკეზის და თევზის ამბავს. ჩვენ გვაქვს დასაქმების სააგენტო, იმის გარდა რომ ეს ჩვენი პროგრამები უზარმაზარი თანხებია და ჩამოგიტვით ეხლა რა კატეგორიების მიხედვით ხო უნდა იყოს ეს პაკეტები ბატონო ზურაბ დაუშვათ იგივე ჯანდაცვის მიმართულებით, ხომ? დაუშვათ ჯანდაცვის საერთო პროგრამის მიხედვით ყველა ადამიანი სარგებლობს ერთიან პაკეტით, როდესაც მას სახელმწიფო აფინანსებს, ხომ? ამ მოწყვლადი ჯგუფებისთვის ცალკე პაკეტები ხო არ უნდა არსებობდეს იმისათვის, რომ ბოლომდე მიიღონ დაუშვათ გარკვეული სერვისები, თუნდაც ჩვენთან ჯანდაცვის სამინისტროში აბსოლუტურად ყველა პროგრამა კარდიოლოგიის, გულის პროგრამების და ონკოლოგიურის გარდა არის გათვლილი მხოლოდ სოციალურად დაუცველებზე და მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე. ეს კატეგორია არის ჩვენთვის მთავარი მიმართულება. ერთადერთი რაც ჩვენ ზოგადად ვეხმარებით, ეს არის გულის ქირურგია და ონკოლოგია, რომელიც დაფარულია და მე მინდა ვთქვა კიდე ცოტა უკან წავიდე, ძალიან ბევრი გამონათქვამები იყო დღეს აქ. აი ცეროზის, C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა. რა ეს სოციალური პროგრამა არისო? ამოდენა თანხები ჩაიდო და ძალიან ბევრი განკურნებული ადამიანია დღევანდელ დღეს მთელ საქართველოში. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რომელმაც პრაქტიკულად არ დატოვა ადამიანი, რომელიც ექიმის თუმცა დახმარებები ამბობენ, რომ ისინი აღმოჩნდნენ ძალიან დიდი პრობლემების წინაშე, ამაზე იყო საუბარი პარლამენტშიც, ხო? ბატონ ლაშა, ყველა პროგრამას აქვს დადებითი და უარყოფითი მხარე, რომელიც ეს ხარვეზები სწორდება ნელ-ნელა და მოვა ალბათ დრო რომ ესეც დალაგდება. მთავარი აქ სხვა თემაა, ეს პროგრამა შეიქმნა იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არ დარჩენილიყვნენ საყოველთაო სამედიცინო დახმარების გარეშე და პრაქტიკულად ყველა ადამიანს აქვს იმის საშუალება მივიდეს
წვავე შემთხვევები იქნება, ეს ქრონიკული შემთხვევები იქნება, საავადმყოფოში და მიიღოს სახელმწიფო დახმარება. ამის გარდა ბატონო გიორგი, მე თქვენ არ გიშლიდით დიდი ბოდიში. არა, მე ზოგადად ვლაპარაკობ, ახლა ნიუანსები ყველგან არის და მაგ თემაზე ჩვენ ეს გადაცემა ბატონ ლაშაძე არ გვეყოფა. ამის გარდა აუცილებლად ბატონ თემურთან უნდა მოვასწრო შეკითხვით ეკომიგრანტების პროგრამას, რომელიც 3 მილიონამდეა. საცხოვრებელთ ეს გადაყრილი არაა ნამდვილად როგორც ჩვენ თუმცა გარკვეული პროგრამები აუცილებლად საჭიროებს გადახედვას კიდევ ერთხელ რომ სახელმწიფო არ იყოს ესე რაღაც სიტუაციურად თანხის მიმცემი ადამიანებისთვის და მათ ამაზე საუბრობენ პრაქტიკიდან გამომდინარე ჩვენი დღევანდელი სტუმრები რომ ბატონ ლაშა ცხოვრება წინვიდის და ყველაფერს გადახედვა ჭირდება რაღაცა დღეს რომ არის ეს მინდოდა თქვენგან აუცილებელი ხვალ შეიძლება შეიცვალოს და თუ შეიძლება გავაგრძელებ აი დიდი პროგრამა ხორციელდება ახლა ოცნების ქალაქი იცით რამოდენიმე ჩვენმა სტუმარმა დადებით ტენდენციებზეც ისაუბრა იაფის სახლის პროექტთან დაკავშირებით ასეული ადამიანი რომელიც დღეს ასე ვთქვათ უსახლკაროთა ფინანს მიიღებს ეს არ არის გადაყრილი ფული ეს არის თანხა რომელსაც სახელმწიფო ახმარს კონკრეტულ ადამიანს კონკრეტული საქმისთვის რაც შეეხება აი ქალბატონ თიკომაც ახსენა დასაქმების პრობლემას ჩვენი დასაქმების სააგენტომ შარშან 6 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დაასაქმა კი არ გადაამზადა იქ გადამზადების პროგრამაში ჩართული იყო 8 ადამიანი და 6 ადამიანი ამის გარდა იქ არის პროფესიები რომელსაც სახელმწიფო იხდის თანხას და შეუძლია მიიღოს ის პროფესია რომელიც სოციალურად დაუცველებზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი სოციალურად დაუცველებზე კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ პასუხობდით. ბატონ თემურთან უნდა გადავიდე ხაცივაძესთან შემდგომი შეკითხვით. გვიან შემოგვიერთდით ბატონ თემურ, არაერთ პრობლემაზე ვისაუბრეთ ამ სტუდიაში დღეს, ამ დროის განმავლობაში პირდაპირ ჩართვა ჰქონდა თბილისთან, სადაც ექსპერტი საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო მუდმივად არ შეიძლება იყოს მეწველი ძროხა ამ შემთხვევაში და აწვდიდეს გარკვეულწილად ადამიანებს სიტუაციურად გარკვეულად ფინანსებს იმისათვის რომ მან ერთი დღით გადაირჩინონ თავი და ხვალ ისევ იგივე სიტუაციის წინაშე აღმოჩნდნენ. ძალიან დიდი პრობლემები გამოიკვეთა ამ დღეების განმავლობაში ამ ტრაგედიამ ბაღდათის ტრაგედიამ გამოკვეთა ძალიან ბევრი პრობლემა და ამ პრობლემებზე თქვენ ჩემთან სტუმრობისას არაერთხელ გისაუბრიათ თუმცა ახლა კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური აქედან გამომდინარე როგორ თვლით რა შეიძლება შეიცვალოს ამ სფეროში იმისათვის რომ იყოს უფრო ეფექტიანი თუნდაც ის თანხები რომელსაც სახელმწიფო ამ მიმართულებით ხარჯავს როგორ შეიძლება უფრო ეფექტურად იმუშაოს სოციალურმა სააგენტომ ამ სტრუქტურამ იმისათვის რომ არ გვესმოდეს ის პრეტენზიები რომელიც გვესმის ძალიან ხშირად და უფრო მეტი ალბათ თქვენ გესმით ვიდრე ჩვენ ჟურნალისტებს მოქალაქეებისგან გისმენთ მოგესალმებით. ამ რამდენიმე დღის წინ სხვათა შორის იმ დროს როცა ის ტრაგედიის ხელი საათები იყო, მე თქვენს ერთ-ერთ ჟურნალისტს უარი უთხარი ამ პრობლემის შესახებ საუბარზე. ამის მიზეზი იყო ის, რომ პრობლემა ძალიან დიდია თქო და 30 წამიან საუბარში მე არ მივცემ თავს უფლებას, თუნდაც რომ დავიწყო საუბარი ამ თემაზე თქო. დღევანდელი ფორმატისთვის უღრმესი მადლობა ყველას. მე მქონდა საშუალება სხვათა შორის სამწუხაროდ გზაში ვიხავი და რაღაც რეკორდულ დროში ჩამოვედი თბილისიდან აქ 6 საათზე წამოვედი აქედან იმიტომ რომ თემა იმდენად მნიშვნელოვანია და ყველა აქ მსხდომთ მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო რატო იმიტომ რომ მე მქონდა საშუალება რომ მომესმინა ეს მსვლელობის დროს რაღაც კომუნიკაციის რაღაც საშუალებებით აქ მე დღეს ამ სხვა მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა პოლიტიკური სპექტრის და შეხედულების ადამიანები ბრძანდებიან აქ მე დღეს არ დავინახე ის რომ ვიღაცა აი იმ ცეცხლზე რომელიც გაშდა ხელს ითბობდეს
ეს არის ძალიან დადებითი ტენდენცია ამისათვის უღრმესი მადლობა ყველას. დიახ, ბატონო, პრობლემებზე ვისაუბროთ. ცოტა დრო გახლავთ ის რომ გადავაცილეთ. სიღარიბე გახლავთ, სიღარიბის დაძლევას აქვს ორი მომენტი. ერთი რომ უნდა გაიზარდოს ადამიანის შემოსავალი, ან თუ ეს ვერ ხერხდება, უნდა შემცირდეს გასავალი. ჯერჯერობით შემოსავლის გაზრდა სამწუხაროდ ქვეყანაში შესაბამისი ეკონომიკისა და ასე შემდეგ რაღაც ის გამო ვთქვათ ისე მასშტაბურად ვერ ხერხდება მე თუმცა ვიდრე სიღარიბეს გავძლევთ ბატონ თემურ ერთი წუთით ზუსტად მაგ მინდა ვთქვა მაგრამ აი ბოლო წლების და თუნდაც 10 წლის ან რაღაცის განმავლობაში არ მინდა მე რაღაც პოლიტიკური ნიშანი მივცე ამას უბრალოდ მე ტენდენცია მინდა გითხრათ ბოლო წლებში სახელმწიფოს მიერ მკვეთრად გაიზარდა აი გასავლის ნაწილში ადამიანებთან გვერდში დგომა. თუნდაც ის რომ მაგალითად არ მინდა გვერდში დგომა ფინანსურად ბატონო. თუნდაც ფინანსურად. თუმცა ამის პარალელურად სოციალურად დაუცველების რაოდენობა არ მცირდება, ემატება. ეს არის ძალიან ზუსტად გეტყვით მივაბამ ამას ძალიან ცოტა დრო დამჭირდება აკუმულირებლად მივაბამ. თუნდაც მე მეორედ მოვედი ამ სამსახურში 2012 წლივ უმეტეს შემთხვევაში არის ოჯახის მიმართ და არა იმის მიმართ რომ ამაში ღმად ვარ დარწმუნებული არასდროს ვიტყუები და ვერც ვაკადრებ ჩემ თავს რომ აფასები ძალიან კარგად არიან სენსიტიურები და გრძნობიერები კონკრეტულ ოჯახების მიმართ მაგრამ შეიძლება ჩამოდის ესეთი არგუმენტი რომ კომპიუტერი ითვლის ამ არა ერთი წუთით არის თქვენ ხმა უფრო მეტი ინდივიდუალური მიდგომა უნდა გქონდეს რა თქმა უნდა ამაში მე გეთანხმებით სხვათა შორის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ბაღდათის ტრაგედიაზე როცა ვსაუბრობთ იქ რომ ყოფილიყო ცოტა მეტი ინდივიდუალიზმი ხომ შეიძლებოდა ცოტა სხვანაირად ყოფილიყო რაღაცეები ხომ ბატონ თემო 2002 წლის წინ იგივე ბავშვთა იმაზე სხვათა შორის მე ოპტიმიზმს ბაძლევს რომ ეს თემები გამოსწორდება გარკვეულწილად წინ წავა ერთი რაღაცა რომ მე დიდი ხანია დიდი წლებია ამ სამსახურში მუშაობ და 2 წლის წინ ზუსტად პრაქტიკიდან გამომდინარე აი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო მე უშუალოდ მინისტრი არ მაქვს ლაპარაკი სოციალური მიმართულებით მომუშავე ადამიანები უკვე პრაქტიკობზე უსმენენ და ზუსტად ვიტყვი რომ პრაქტიკაში მომუშავე ადამიანებს გაცილებით მეტად ესმით შეიძლება ითქვას და მაგის შედეგი იყო ის რომ სოციალური ბენეფიტის ნაწილში ბავშვების თანხა გაიზარდა პირადად ჩემი და ჩემი გუნდის წინააღმდება იყო რომელიც ძალიან მოხარული ვარ რომ უცებ ეს სახელმწიფო პოლიტიკაც იყო რა თქმა უნდა მაგრამ ამ იმაში ეს არის მეორე ჩვენ ამავე დროს რამდენიმე წლის წინ ქონდა ზუსტად პრობლემაზე ვლაპარაკობ რომ შეფასების სისტემაში რაღაც ინდივიდუალიზმი უნდა იყოს და არ არის თქვათ ფორმულა ისეთი რომელიც ხედავს იმაზე უკეთესად ვიდრე მე მაგალითად კონკრეტული ინდივიდი რა თქმა უნდა ობიექტური მიდგომის დროს დავინახავ და ჩვენ შევიტანეთ წინააღმდება განხილვის პროცესში იყო რომ ინდივიდუალურად მსგავსი ოჯახების რომელსაც არა ესეთი არაადეკვატური ქულა მოსდის რომ ინდივიდუალურად განხილვადი ყოფილიყო რაღაც კომისიის არასამთავრობო ჩართვით ეს თემა თითქმის წესამდე მივიდა და სამწუხაროდ ეს არ განხორციელდა იმიტომ რომ ამითი ზუსტად აი მოწყვლად ოჯახებს რომლებიც ინდივიდუალურს და ეგრეთ წოდებული როგორც აქ ამბობენ რომ აი ქულა იმან დათვალა კომპიუტერმა და რაღაცა ზუსტად ავანს თვითონ სამართლიანობის მიკროფონი მაქვს ოდიში ბატონ თემურის ყოველთვის სიამოვნებითოს მეტრო სპეციალისტია მაგრამ მე მაინც აი თქვა ბოლო მაკვირვებსო ხალბატონ ნინო დღეს არის უმუშევარი ერთ-ერთი ყველაზე გამოსტილი მუშაკი საქართველოს მასშტაბით ამაზე უნდა მეკითხა ბატონ თუ თქვენ გიტოდათ თქვენ ახლა პირადად კი რა თუ ამ სამინისტროს თუნდაც ახალი კადრების აყვანა აიყვანა ახალი კადრები, მაგრამ არსებულ კადრებს რატო ემშვიდობება? გამოცდილებას საუბრობდა და პრაქტიკაზე ბატონი თემური და დარწმუნებული ვარ რომ მიყვებით მე თუ ჩემი ვთქვათ ის რაღაც გზების გადაწყვეტაზე მე სხვადასხვა 2008 წლიდან 12 წლამდე არ მუშაობდი სახელმწიფო სისტემაში და ზუსტად ყველაზე მეტი მაშინ გავაკეთე ამ სისტემაში სადოქტორო ჩემი ჯანდაცვის ხარისხზე და ემაზე მუშაობდა და მათ შორის სოციალურ ასპექტში როცა არ მუშაობდი მაშინ
ამდენად ვაძლევ თავს უფლებას ამ პოზიციიდანაც და იმ პოზიციიდანაც, როცა ვთქვათ მე საჯარო სამსახურში არ ვიქნები, ვთვლი თავს კომპეტენტურად რომ ამ თემაზე ვისაუბრო და ამაში რა ვიცი მე მგონი ჩემებრები დამეთანხმებია. სოცმუშაკები სამსახურიდან უნდა გაეშვათ ბატონ თემურ. ეხლა ამას იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ დეფიციტზე ამ მიმართულებით. სოციალური მუშაკის შეგექმნება თქვენ პრობლემა ადგილზე? ეხლა რა იცით ჯერ ერთი პირდაპირ უნდა მითხრა და უნდა დავასრულოთ ბატონ. მიუხედავად იმისა რომ აქ უკვე ნინო ჩემი მეგობარია წლების ნინო თქვათ უკვე სხვა სამსახურის ქვეშ გადავიდა ეს რა ქვიან ეს მიმართულება ამ სააგენტოს ფუდიდან გამოვიდა მიუხედავად მე ვიტყვი რომ იმ ფონზე როდესაც სოციალური მუშაკების დეფიციტია ამ ფონზე სოციალური მუშაკის გაშვება მე სწორად არ მიმაჩნია თუმცა ამას ალბათ სუბიექტური და ობიექტური მიზეზები აქვს რაღაც ნაწილში მეთანხმები პასუხები ამასთან დაკავშირებით ვერ ცენტრალურ დონეზე ვერ მოვიდა ვინმე თუ გონია რომ დიდი მადლობა თქვენ მე ტაში დაუკრავ იმას რომ თუნდაც ქაბატონი ნინო ან კიდე სხვა სოციალური მუშაკები სამსახურიდან გაუშვეს ამას მე ვერავის ვერ ვაამებ ამით ნამდვილად ვერ ვაამებ თუმცა ამას თავისი ობიექტური ალბათ ამას ექნება თავის შედეგი მომავალში სამწუხაროდ უარყოფითი როგორც ამას თვითონ საუბრობ რატომღაც დარწმუნებული ვარ ეს მიმართულება ზუსტად ამიტომ დაეწყო რეორგანიზაცია ამ მიმართულებით გაცილებით დაიხვეწება ვიდრე აქამდე იყო ზუსტად მაგ მიზანი აქვს რეორგანიზაციას რომ ეს მიმართულება ძალიან ბევრ ხარვეს ნაკს შეიცავდა ამიტომ ეს რო გამოსწორდეს მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი მადლობა კი ბატონო უნდა დავასრულეთ უკვე ანა სამწუხაროდ აი მცირე რეპლიკა მაშინ და ძალიან უბრალოდ ძალიან მცირედ ვიტყვი ბატონო თემურმა აღნიშნა რომ ერთი გადაწყვეტილება არ მომცლიო მე მქონდა წარმოებაში საქმე შემიძლია უბრალოდ ეხა პერსონალურ მონაცემის არ გავასაჭაროებ მეორე მხარისა თუმცა ნამდვილად არსებობს ეს სასამართლო გადაწყვეტილება დიახ ქულიზათუნთან დაკავშირებით ეს წელს მომხდარი ფაქტი არ იყო თუმცა არსებობს ეს სასამართლო გადაწყვეტილება და მე შეძლო რომ გაჩვენო თქვენ ეს სასამართლო გადაწყვეტილება ჩემს კი დიახ გასაგებია ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისათვის რომ იყავით დღეს ძალიან აქტუალური 12-4 რომ დააბრუნა უკან ხელახლა მოკლებას. არის მის თქვენი ხმა ბატონ თემური მიკროფონის გარეშე ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისათვის რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას თემა როგორც ყველა თქვენგანმა აღნიშნა ძალიან აქტუალურია ძალიან მწვავეა და სწორედ ამიტომაც დღეს სათქმელის ეთერი დაეთმო ამ თემას კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ იმისათვის რომ პასუხობდით ჩემს შეკითხვებს რომ თქვენი მოსაზრებები გაგვაცანით ქვეყანაში არსებულ სოციალურ პოლიტიკასთან დაკავშირებით ვსაუბრობდით ამ გადაცემაში. მადლობა იმისათვის, რომ იყავით ამ ხნის განმავლობაში ჩვენთან ერთად. მე ლაშა ზარგინავა ვარ. დღეს სათქმელი მე წავიყვანე. მომავალი კვირიდან ისევ ირინა ყურუა ამ გადაცემის წამყვანი დაბრუნდება ეთერში. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა და დროებით გემშვიდობებით.